გვაგრძელებთ ხაზოვანის სტრუქტურის შესწავლას, გავიაროთ გეომეტრია, რომელიც ერთ-ერთი მთავარია მიმართულებაში. შექმნათ ჩვენი ავეჯის ორნამენტები. ამისთვის გადავალ წინახედში. ერთ-ერთი მთავარი რაც უნდა ვიცოდეთ, როდესაც ვქნით ხაზოვან სტრუქტურას, ყოველთვის უნდა ვიყოთ ხოლმე გვერდით ხედში. არასოდეს შექმნათ ხოლმე პერსპექტივში, რადგან წერტილების განლაგება იქნება არასწორად და შემდეგ მოგვიწევს ხოლმე მათი შესწორება. მოდით ავირჩევ მართკუთხა ფორმას, ასევე გავააქტიუროთ სნეპი და აი ამ ჩვენს ბადეზე შევქმნათ ესეთი მართკუთხა ფორმის ხაზოვანი სტრუქტურა. როგორც ჩვენ ვიცით, მხოლოდ ლაინის გააჩნია წერტილების მართვა, ხოლო სხვა დანარჩენი საჭიროებს კონვერტაციას. ამ შემთხვევაში გადავიყვანოთ edit type spline-ზე, სადაც გამოჩნდება ჩვენი მონიშნის ფუნქცია და ასევე გეომეტრია. გავააქტიუროთ წერტილები. როგორც უყურებთ, გეომეტრიაში გამოჩნდა ყველა ის ხელსაწყო, ისი მეშვეობითაც შეგვიძლია მოვახდინოთ სხვადასხვა მანიპულაციები. აქედან ყველა ცოდნა არ არის აუცილებელი და გავიაროთ ყველა ის ძირითადი, რასაც მე ხშირ შემთხვევაში ვიყენებ ხოლმე. პირველი ეს არის წერტილების ჩამატება. ეს ხდება refine-ის მეშვეობით, როდესაც გავააქტიურებთ, მაგალითად შეგვიძლია დავამატოთ დამატებით წერტილები. როგორც უყურებთ, შეგვიძლია ეს წერტილი უკვე ამოძრავოთ, ასევე არის გააქტიურებული მასზე bezier corner-ი. შეგვიძლია მოვნიშნოთ ყველა და გადავიყვანოთ corner-ზე. შემდეგ თუ დაგვჭირდება დამრგვალება, უკვე შევცვლით აი მიმართულებას. ასევე გავუკეთოთ იზოლირება, მარტო ხაზოვანი სტრუქტურა გამოჩნდეს. ეს არის წერტილების დამატება, ასევე მოდი დავამატოთ შუაშიც. ბადე დაგვეხმარება, რომ ზუსტად შუაში მოვათავსოთ წერტილები. ასევე აი ამ ადგილებშიც შევამატებ. შემდეგი ხელსაწყო ეს არის წერტილის გაყოფა ორ ნაწილად, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანია, ამას ემსახურება ჩემფერი. მისი დამხმარებით ჩვენ შეგვიძლია მონიშნული წერტილი გავყოთ ორ ნაწილად, მაგალითად აი ესეთი სახით. მოდით კიდევ ერთი წერტილი ჩავამატოთ, აი ამ ადგილას, მოვნიშნოთ და შევწიოთ შიგნით. ერთი არის, როდესაც ყოფთ ორ ნაწილად წერტილებს და მეორე მსგავსი ფუნქცია, ეს არის ფილეთი, რის მეშვეობითაც ჩვენ შეგვიძლია მოდით მოვნიშნოთ აი ეს ორი წერტილი, მისი მეშვეობით ჩვენ შეგვიძლია გავყოთ ორ ნაწილად და ასევე დავამრგვალოთ. აი როგორც უყურებთ, როგორი ეფექტი მივიღეთ აი ამ წერტილების გაყოფით. მის გვერდზე არის სანტიმეტრების მაჩვენებელი, შეგიძლიათ ეს ან ხელით გაყოთ ორ ნაწილად, ან კიდევ უბრალოდ მიუთითოთ კონკრეტული სანტიმეტრი და იმ რადიუსზე გაიყოფა ეს ჩვენი წერტილი. ეს არის მეორე, ერთ-ერთი მთავარი ხელსაწყო. თუ დავაკვირდებით, მივიღეთ აი ესეთი კუთხე ორნამენტის სახით, რომელიც იქნება ჩვენს ავეჯზე. და მოდით აი ეს კუთხე გავიმეოროთ აი ამ დანარჩენ ადგილებზეც. ამისთვის არ არის საჭირო იგივე მოქმედებები შევასრულოთ, უბრალოდ გადავიდეთ ხაზოვან სტრუქტურაზე, მოვნიშნოთ აი ეს ნაწილები და შეგვიძლია წავშალოთ. თუ მაგალითად წერტილებს მოვნიშნავდით და ისე წავშლედით, ამ შემთხვევაში ხაზი რჩება და არ იშლება მთლიანად. ამ შემთხვევაში საჭიროა მოვნიშნოს ხაზოვანი სტრუქტურით, რომ წაიშალოს და დარჩეს მხოლოდ აი ეს ნაწილი. ახლა ჩვენ შეგვიძლია მირორის მეშვეობით ავაკოპიროთ მარჯვენა მხარეს, გამორთოთ ხაზების მაჩვენებელი, დავაჭიროთ mirrors. აქ უკვე მიუთითოთ კონკრეტული მიმართულება, ჩვენ გვჭირდება x მიმართულებაზე, რომ დაკოპირდეს, ასევე უნდა მიუთითოთ კოპირება, ასევე მიუთითოთ x-ი, რომ მარჯვენა მხარეს მოთავსდეს. როგორც უყურებთ, ეს დაკოპირებული არის ცალკე ხაზოვანი სტრუქტურა, ანუ ეს ორი ხაზი არ არის ერთი, ამისთვის საჭირო რომ გავაერთიანოთ
გაერთიანება ხდება ეთაჩის მეშვეობით, გავააქტიურებთ და შემდეგ მივუთითებთ მეორეს. როგორც უყურებთ, გაერთიანდა ეს ორი ხაზი. ასევე გჭირდება ქვედა მხარეს დაკოპირება, აქაც გავიმეოროთ იგივე მეთოდი. ამ შემთხვევაში x-ის მაგივრად მივუთითოთ y-ი და დაკოპირდება ქვევით. აქაც ახლა ამ ორ ხაზს შევაერთებ ერთმანეთთან, აი ესე. როგორც უყურებთ, როგორ მარტივად შევქმნით აი ესეთი კუთხეები სხვა დანარჩენ ადგილებზეც. ჩვენ გავაერთიანეთ ეს ხაზოვანი სტრუქტურა, ერთი ობიექტი გახდა, მაგრამ საჭიროა ახლა წერტილების შეერთება, რადგან არის ცალსაკე. როგორც უყურებთ, გვაქვს აქ ორი წერტილი, თუ დავაკვირდებით, ესენი არის ცალსაკე. და საჭიროა გაერთიანება. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ორი მეთოდი იმისთვის, რომ გავაერთიანოთ. ერთი არის, როდესაც ვიყენებთ connect, მაუსის მარცხენა ღილაკით დავაკლიკებთ და მივუთითებთ მეორე წერტილს და ეს ორი წერტილი დაკავშირდება ერთმანეთთან ხაზის მეშვეობით. როგორც უყურებთ, მათ შორის გაჩნდა დამატებითი ხაზი. და გვაქვს კიდევ მეორე მეთოდი, ეს ხდება წერტილების შეერთებით. ამისთვის უნდა გამოვიყენოთ ველდის ფუნქცია. მოდით ახლა გავიაროთ ჩვენი ველდის რადიუსის მაჩვენებლის გაკონტროლება როგორ ხდება. მოდით მე ცალკე შევქმნი ხაზოვან სტრუქტურას. ერთ წერტილს აქ დავაფიქსირებ, მეორეს აქ, კიდევ მესამე აქ დავაფიქსიროთ. და ასევე გავიმეოროთ იგივე აი ამ მიმართულებითაც. თუ მაგალითად გვინდა, რომ აი ეს ორი წერტილი შეუერთდეს ერთმანეთს და ასევე ეს ორი წერტილიც ერთმანეთს შეუერთდეს, ამისთვის შეგვიძლია გამოვიყენოთ რადიუსი. თუ ვიცით, რომ ბადის ამ წერტილიდან ამ წერტილამდე არის 10 სანტიმეტრი, ჩვენ შეგვიძლია მოვნიშნოთ ეს 4-ვე წერტილი, ჩაუწეროთ 0.1, ამ შემთხვევაში არის უკვე ჩაწერილი და დავაჭიროთ ველს და ორივე წერტილი შეუერთდება 10 სანტიმეტრის რადიუსზე. მაგალითად, თუ ჩვენ გვექნებოდა 4, ანუ 40 სანტიმეტრი, გადავითვალოთ 1, 2, 3, 4, ანუ 40 სანტიმეტრი და ჩაუწერთ 0.4-ს. ამ შემთხვევაში, როდესაც დავაწვევით ველს, ეს ყველა წერტილები შეუერთდება ერთმანეთს. ამას ვიყენებთ ხოლმე იმ შემთხვევაში, როდესაც გვაქვს ბევრი წერტილები, ვიცით კონკრეტული რადიუსი, რა რადიუსზეც უნდა შეერთდეს და ვუთითებთ ხოლმე იმ კონკრეტულ სანტიმეტრს და შემდეგ უკვე უერთდებიან წერტილები ერთმანეთს. მე მგონი არ არის ეს ყველაფერი რთული. ამ შემთხვევაშიც, როგორც უყურებთ, ეს ორი წერტილი იმყოფება 10 სანტიმეტრის რადიუსში, ჩაუწეროთ 0.1, დავაჭიროთ ველს და ეს ორი წერტილი შეერთდება. აქაც რა თქმა უნდა გავიმეორებთ იგივეს, მოვნიშნოთ ყველა, ესენიც საჭიროებს შეერთებას, როგორც უყურებთ არის ცალსაკე. მოვნიშნავ და ველის დახმარებით შევაერთებ. ასევე ამებსაც გადავიყვან კორნერის მიმართულებაზე. ამ ერთს გავუსწორებ აი ამ წერტილს. როგორც უყურებთ, ვისწავლეთ ის ძირითადი ფუნქციები, რასაც ხშირ შემთხვევაში ვიყენებთ ხოლმე და მოდით გავიაროთ კიდევ ორი დამატებითი საჭირო ხელსაწყო. ეს არის წერტილების დაშლა, მაგალითად თუ გვაქვს შეერთებული, ამ შემთხვევაში ბრეიქის მეშვეობით მარტივად დავშლით ორ ნაწილად, იქნება ისევ ცალსაკე. ეს ორი წერტილი, ესეც ხშირ შემთხვევაში ვიყენებთ ხოლმე, მოდით ისე ველით შევაერთოთ. ან კიდევ შეგვიძლია დამატებით კიდევ შევქმნათ ხაზოვანი სტრუქტურა. მაგალითად, ჩავამატოთ იქ შუაში კიდევ ხაზი. ესეც create lines მეშვეობით დამატებით ვქმნით ხაზს, რომელიც იქნება ერთი მთლიანი. სხვა დანარჩენი არ საჭიროებს ცოდნას, არც გამოგადგებათ ხოლმე, ამიტომ ეს ის არის ძირითადი, რაც
მოგცემს იმის საშუალებას, რომ შევქმნათ ნებისმიერი ობიექტი. ეს ყველაფერი არის საკმარისი. მოდით ახლა მე ამ ყველაფერს ოდნავ შევცვლი, დავაკოპირებ აი ამ ერთ ხაზს, ასევე აი ეს წერტილები ფილეთის მეშვეობით დავამრგვალოთ. აი ესე. რაც შეეხება შიდა მონიშნული ხაზის დაკოპირება, წერტილების მეშვეობით არ ხდება შრიფტთან ერთად. ამ შემთხვევაში უნდა გავაქტიუროთ ხაზი, მოვნიშნოთ მთლიანად და შემდეგ შრიფტი დავაკოპიროთ. ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფუნქციაა. სნეპით მე გავუსწორებ აი ამ ბადეს, ერთი წალი დავსვათ. აი ამ ადგილას. ასევე ამასაც დავსვა შუაში. ასევე შეგვიძლია მოდით კიდევ ერთი შუაში დავაკოპიროთ ეს ხაზი, დავაფიქსიროთ ესე. როგორც უყურებთ, აი ეს მარტივად მივიღეთ კონკრეტული ორნამენტი. ეხლა საჭირო მივცეთ ფორმა. ჩვენი ხაზოვანი სტრუქტურის ფორმა არ გამოგვადგება, რადგან ხაზზე იქნება ეს ყველაფერი. ამიტომ შევიდეთ მოდიფიკატორების მიმართულებაში. რომ ვიცოდეთ, მოდიფიკატორები ეს არის დამხმარე საშუალება, როდესაც მუშაობთ ობიექტზე. მათი მეშვეობით ვაძლევთ ობიექტებს სხვადასხვა მოქმედებებს. მაგალითად, ექსტრუდის მეშვეობით ჩვენ შეგვიძლია მივცეთ ფორმა, ანუ მოცულობა მივიღოთ ხაზოვანი სტრუქტურისგან. ექსტრუდი არის ერთ-ერთი მთავარი მოდიფიკატორი, რაც აუცილებელია დაიმახსოვროთ. მაგალითად იყოს 5 მმ. დაუბრუნდეთ ისე ჩვენ საწყის სცენას, ჩვენი შექმნილი ორნამენტი მოვათავსოთ აი ამ კარების სიბრტყეზე. ამისთვის გამოვიყენებ მოთავსების ხელსაწყოს, ეს მივიდან მასთან. ასევე რომ გაცენტრდეს და იყოს შუაში ჩვენი კარების, გამოვიყენოთ align-ის ფუნქცია და მიუთითოთ კარები. აქ უნდა დავაკვირდეთ, რომ რომელ სიბრტყეზე ვასწორებთ, იქიდან გამომდინარე, რომ ღერძის 3 მიმართულება გააჩნია ჩვენს პროგრამას, უნდა გამოვიყენოთ მხოლოდ 2 z მიმართულება და x მიმართულება. ესე იგი, გააქტიურებული კონდეს z მიმართულება, x მიმართულება, ხოლო y იქნება გამორთული, რადგან როდესაც გააქტიურებული ის თავსდება ჩვენი კარების შიგნით, ამიტომ უნდა კონდეს გამორთული. დავაფიქსიროთ და ჩვენი ობიექტი მოთავსდა ზუსტად შუაში. ასევე იგივეს გავიმეორებთ მეორე მხარესაც, დავაკოპიროთ, align-ით გავასწოროთ, უკვე დაფიქსირებულია აი ეს პარამეტრები, მივცეთ OK. მოდით გადავიტანოთ ასევე აი ამ ადგილას. გადავალ წინახედში, დავაკოპირებ. დაუბრუნდეთ ხაზოვან სტრუქტურას. და მოდით ოდნავ შევცვალოთ, რადგან მოცულობაში უფრო დიდია ეს ყველაფერი. როგორც უყურებთ, აი წერტილებს გააჩნიათ ბიზერ კორნერი, რომელიც არის საკმაოდ გრძელი და პატარავის შემთხვევაში ესეთი მდგომარეობა არ გამოგვადგება, ამიტომ გადავიყვან კორნერზე. ასევე ზევითაც იგივე განვახორციელოთ. რაც კორნერზე გადავიყვანოთ და ეხლა დავაპატარავოთ მთლიანად. ესე მოვნიშნოთ. მოთავსდეს აი ამ უჯრის ზომაზე. ასე ჩამოვიდან ქვემოთ. align-ით გავასწორებ ამის სიბრტყეზე. უნდა გამოვიყენოთ y-ი მხოლოდ და x-ი, z-ი უნდა გამორთოთ. ეს დავაფიქსიროთ. ასევე მოვუმატოთ სიგანე. ესენი შეგვიძლია მოვაშოროთ ერთმანეთისგან. ერთი დავაფიქსიროთ ამ ადგილას, მეორე კიდევ აი აქ. შეგვიძლია ბადეც გამოვიყენოთ სნეპის მეშვეობით. ეს შეგვიძლია საერთოდ დავშალოთ.
აი ესე შევცვალეთ ორნამენტი აი კონკრეტულ ადგილას. ესენი შეგიძლია დააკოპიროთ. ჩამოიტანოთ ქვევით. ასევე ზევითაც დავაკოპიროთ. ასე მარტივად შევცვალეთ ჩვენი ორნამენტი და ასევე მოდი გავუკეთოთ სახელურები ჩვენს უჯრებს. გადავაზეთ ხეთში. აქ მაგალითად გამოვიყენოთ არკის ხაზოვანი სტრუქტურა. ეს დავაფიქსირებ. ვქნით ორ წერტილს. და შემდეგ როგორც ვუყურებთ, აი ეს სიმრგვალეს იღებს ჩვენი ხაზოვანი სტრუქტურა. ეს დავაფიქსირებ. გადავიყვანოთ წერტილების მართვაზე. ამებს ეს გავასწორებ. მოდით მივცეთ ფორმა რენდერინგიდან. უნდა მოვუმატოთ სიმაღლე სიგანე. და ასევე ამ შუა ნაწილში დავამატებ კიდევ დამატებით წერტილს აი ამ ადგილას და შევწევ შიგნით. დაახლოებით ასეთი ეფექტი რომ მივიღოთ სახელურის. როგორც ვუყურებთ, მოდი დავაპატარავთ. შეგვიძლია ეს უკვე დავსვათ აი ამ ადგილას. აქ შეგვიძლია ელაინით მივუთითოთ აი ეს სახელური ზი მიმართულებაზე. როგორც ვუყურებთ, შიგნით შეიწია. ნუ გამოვწიოთ. მოდით აი ეს ძველი სახელურებს წავშლი, გავხსნათ გრუპა. ესე წავშალოთ და დავაკოპიროთ ახალი. მივუთითოთ სამი ერთეული. აი ესე მივიღეთ სახელურების ფორმა. შეგიძლიათ უკვე ესენიც დავაკოპიროთ აი ამ ადგილებს. აი ეს იყო ის ძირითადი, რაც გეომეტრიას ეხება, რაც უშუალოდ ხაზოვანი სტრუქტურის დროს გამოგადგებათ. მადლობა ყურადღებისთვის, შემდეგ შეხვედრამდე.